ультра თანამედროვე ISO სტანდარტის კლინიკა N-Medici სრულ ამბულატორიულ და ლაბორატორიულ მომსახურებას გთავაზობთ. თვალის, ფარისებრი ჯირკვლის, მუცლის ღრუს ქირურგია, გინეკოლოგია და ენდოკრინოლოგიური სტაციონარი. კლინიკა N-Medici. კლასიკური მედიცინა, პროფესიონალიზმი და მრავალწლიანი გამოცდილება. Алло, ექიმის კაბინეტია? ექიმო კითხო, როგორ მოიქცე? რაღაცის დასუსტება მართა. რა შემთხვევაში უკეთდება პაციენტს ფარისებრი ჯირკვლის ოპერაცია? ფარისებრი ჯირკვლის ოპერაცია უალტერნატივოა ფარისებრი ჯირკვლის კიბოს დროს. ავტოიმუნური თიროიდიტის დროს, როდესაც არის ძალიან დიდი ზომის ჯირკვლი და არ წყობა იგლუმდებარე ქსოვილებს. გარდა ამისა, უნდა გაკეთდეს კვანძოვანი ფოლიკულური ჯირკვლის შემთხვევაში, როდესაც კვანძები ძალიან დიდი ზომისაა, ან გაქვთ ავტონომიური ფუნქცია, ანუ ტოქსიური ადენომის დროს, როდესაც გამოხატულია თიროტოქსიკოზითაც. ამ შემთხვევაშიც და დიფუზურ ტოქსიური ჯირკვლის დროსაც, მხოლოდ იმ შემთხვევაში, როდესაც დაახლოებით 2 წლის განმავლობაში მედიკამენტოზური მკურნალობის ფონზე ვერ ვიღებთ რემისიას.